გადასცა. 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის განხილვა გრძელდება. ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტის პრიორიტეტებზე კლავის მოსახლება დღეს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ზურაბ მელიქიშვილი და კახეთის გუბერნატორი ესაუბრნენ. ინფრასტრუქტურა, ტურიზმი, სოციალური სფერო და სოფლის მეურნეობა მთავრობა განსაკუთრებულ მუშაობას სწორედ ამ მიმართულებებით გეგმავს. შეხვედრას არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. ძალზე მნიშვნელოვანი არის თავიდანვე ყველა ის რეკომენდაცია შენიშნა თუ მოსაზრება იყოს გათვალისწინებული რაც ჩვენს მოსახლეობას აწუხებს ადგილებზე ჩვენ მთელ საქართველოში ვაკეთებ ახორციელებთ ამ შეხვედრებს დღეს თელავში რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის საკითხი იყო პრიორიტეტული თვითონ მოსახლეობის მხრიდან და ასევე ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება ვფიქრობთ რომ ეს მოსაზრებები ეს რეკომენდაციები იქნება იმ პრიორიტეტებთან ერთად რომელზეც ჩვენ მქონდა საუბარი გაცილებ მეტყოლოს უნდა იყოს ქვეყნის ძირითადი ფინანსური დოკუმენტი შეგაცილებ ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის, რომ ხალხის პრობლემებიდან გამომდინარეობა ეს ბიუჯეტი და რაც მოქალაქეებისთვისაც უფრო ადვილი იქნება ჩვენი შეფასება, როდესაც ამ ბიუჯეტის შინაარსი ეცოდება.